Mimesalmebit chems pirvel stumars Irakli Khadagishus parlamentis saprocedura sakitkhdeda tsesebis komitetis tavjdomares kartuli otsnebis tsels. Madloba batono Irakli rom monatsileobt chvens gadatsemashi. Mogesalmebit, mimesalmebit chvens maqurebas. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ამერიკის შეერთებული შტატების მიერ საქართველოს ყოფილი გენერალური პროკურორის ოთარ ფარცხალაძის დასაქცირების საკითხის შესწავლა დაიწყო. გავრცელდა განცხადება სახელმწიფო დეპარტამენტის ამ გადაწყვეტილებას როგორ აფასებს ზოგადად მაინტერესებს. გასაგებია რომ ის დასაქცირდა როგორც კერძო პირი და ასეა მოხვედრილი სანქცირებულთა სიაში. Ia, nu tau istavat, mnișnilovanat, sakuradgebo pakti ari, amaze ori azri ar arsebos, მიუხედავად იმისა, რომ მას 10 წელზე მეტია არ ქონია შეხება სახელმწიფო სამსახურთან და საჯარო პოლიტიკასთან, საინტერესო არის, ასე ვთქვათ, რეალურად გაგება საქართველოსთვისაც, თუ რატო მოხდა მისი დასანქცირება და რა ზეგავლენა აქვს ოთარ ფარცხალაძეს, ვთქვათ, ამ უკრაინა-რუსეთის ომთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს სანქციები რატომღაც, ასე ვთქვათ, რატომღაც კი არა, ძირითადად ამ მიმართულებით არის მიმართული და რა გავლენა უნდა ქონდეს ამ ომთან კონტექსტში ოთარ ფარცხალაძეს საქართველოს ზოგადად ხელისუფლებასთან და მთავრობასთან დაკავშირებით. Ამ შემთხვევაში, როგორც წესი, კითხვები უფრო მეტი იბადება ხოლმე, ვიდრე ინფორმაცია გაგვაჩნია. Da, cam un dinar ia cât am rat cu amândoi niște noroani iar isrom am asta unde acau și rebit, bocule vasitclep, sushi șuebi sam sahuri, arunci tram din at hoela informația, gahsni lik neva, maciorit și leva confidențial vorat, tatăl o să-i ghivi americul, m-am harem, garcovul informația, hoel și întrohași, radgan sacartul o să mă calachia, maze, ce în garcovul i reagireba, Promete să-ți schadiari holme sacero, am să când a capșit rebit. Pirueli, cu ati o isrom, ai ramodenime twistinat, ramodenime musamartle da sancțirda, nu-i savizo și ați budua da uceses. Magram, ai me concretul, ia să-l cu ati informația. Am asta dacă au și revit armăuț o de biat. Cui trebuie să rom, riați paroeb și e zebetul, da? Nu, ești riați paroeb și zeb, da? Mă gândesc să ne batem, ar ar fi pasuhi, romeliț, să te cuate, raime concretica, gulis, cum se serti. Mă am șat cu vași, ți-a luat nișul lua în iarovit, o de tu pro, meti concretica, am asta dacă au și revit, mitu metes rom, am agrovulat, am ganshal de bas, rodesat sa cateb, da, sa hanci cu departamentis, țarom adgeneli, hazgasmit, am bobdarom, ეს არეხება საქართველოსა და ამერიკას შორის სტრატეგიულ ურთიერთობას, ვერ აზიანებს, არ აზიანებს და ასე შემდეგ. Ну, თუ მითხოთ ეს ასეა საქმე, ალბათ უფრო მეტი დეტალები უნდა ვიცოდეთ, ზოგადად საზოგადოებამაც ამ საკითხთან დაკავშირებით. Ეხლა რა შეეხება იმას, რომ არის თუ არა ომთან დაკავშირებით საქართველოსა ზეწოლა, რა თქმა უნდა არის ამასთან დაკავშირებით ზეწოლა. Ეხლა ყოველ შემთხვევაში სამწუხაროდ უკრაინიდან მაღალი თანამდებობის პირები მუდმივად, ასე ვთქვათ, ზეწოლის რეჟიმში არიან საქართველოსთან დამოკიდებულებაში, არა მარტო სიტყვიერი განცხადებებით, არამედ ელჩის გაწვევით, ელჩის გამოწვევით აქეთ მხარეს და პირდაპირი მოწოდებებით, რომ საქართველო რატო არის პასიური ამ ომის დროს და არ ხდება საქართველოშიც ფაქტობრივად იგივე სამხედრო და სამძლო მოქმედებები, რაც სამწუხაროდ
ხაროთ არის უკრაინის ტერიტორიაზე. Ევრო რეკომენდაციების შესრულებაზე მინდა გკითხოთ, ეს ერთ-ერთი მთავარი საკითხია, რაზეც ხა პოლიტიკური ისტებლიშმენტი მსჯელობს. Დღეს მაგალითად არასამთავრობო სექტორის ნაწილმა ისაუბრა, რომ ერთი რეკომენდაცია მხოლოდ შესრულებულია, თუმცა ცხადად ვნახეთ და განცხადებებიც იყო ევროკომისიის მაღალი დონის წარმომადგენლების მხრიდან, რომ სამი უკვე შესრულებულია. Ზოგადად რასთან გვაქვს საქმე? Იცით, ეს კომპლექსური ბრძოლა ხომ არ არის ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ? Da, visi mkhridan, როგორ ფიქრობთ? Რა თქმა უნდა, ეს არის გარკვეულწილად გარკვეული, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ჯგუფების და საერთაშორისო პოლიტიკური ჯგუფებია, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების, რომლებიც მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ასე ვთქვათ, ზოგადად ილაპარაკონ, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა ევროკავშირი, ქართველი ხალხი ამას იმსახურებს. Მაგრამ კონკრეტულად, როცა საქმეზე მიდგება, მათი ყველა ქმედება მიმართული არის იქით, რომ ეს სტატუსი საქართველოს არ მიიღოს და ეს გახდეს საქართველოში მათი აზრით ხელისუფლების ცვლის, ასე ვთქვათ, ათვლის წერტილი. Აი ეს არის ის რეალობა, რა რეალობას ჩვენ უნდა დავინახოთ და თვალი გაუსწოროთ. Რადიკალური ოპოზიცია და ამ ტიპის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც სხვადასხვა დრო მიტინგებსაც კი აწყობდნენ ხელისუფლების გადადგომის მოთხოვნით და მათთვის არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის მთავრობის გადაბარების მოთხოვნით, სწორედ ეს არის ის, ასე ვთქვათ, ძალები, რომლებიც მაქსიმალურად არიან სამწუხაროდ მოწოდებულები იქითკენ, რომ ამ გზაზე საქართველო დააზიანონ. მათ აქვთ კონკრეტული პოლიტიკური, მოკლე პოლიტიკური დღისწესრიგი ძალაუფლებაში ნაციონალური მოძრაობის და მათი სატელიტების მოტრიალება. Ამის, ასე ვთქვათ, მიზნის მისაღწევად ისინი სპეკულატურად იყენებენ ევროკავშირის სტატუსთან დაკავშირებით, როგორც 12 რეკომენდაციის შესრულების საკითხს, ზოგადად მთლიანად ეს კონტექსტი გახადეს ქვეყანაში ასეთი პოლარიზაციის მთავარ საფუძვლად. Polarizația ახსენეთ და ზოგადად იმ პრეზიდენტის იმპიჩმენტის მოლოდინი თუ გაქვთ. Დღეს მაგალითად მოვისმინეთ, რომ თუ საკონსტიტუციო სასამართლო დაადგენს, რომ დაირღვა კონსტიტუცია, ეს ვერდიქტი იქნება პრეზიდენტისთვის, თუმცა სავარაუდოდ თავად სალომე ზურაბიშვილი ასე არ ფიქრობს. Იცით რა არის, რომ ესეც უნდა ფართო კონტექსში დავინახოთ. Ანუ სამწუხაროდ პრეზიდენტი უკვე საკმაოდ დიდი ხანი არის დაახლოებით იმ კონტექსში არის გადასული, რა კონტექსსაც აი ესეთი ტიპის რადიკალური ოპოზიცია და არასამთავრობო ორგანიზაციები ეწევიან, რომ ხალხი იმსახურებს და ხელისუფლება არ იმსახურებს და არის აი ეს გაუთავებელი, ასე ვთქვათ, სპეკულაცია ამასთან დაკავშირებით და პრეზიდენტი ამ, ასე ვთქვათ, მიმართულებით არის აი ამ საგმორებში ჩათრეული და ამას მოყვა კიდე პლუს ის, რომ პრეზიდენტმა ასე ვთქვათ, დაიწყო კონსტიტუციის დარღვევა. Იყო ამ აქამდესაც გარკვეული, ასე ვთქვათ, ესეთი ფაქტები, რომელთან დაკავშირებითაც იყო რეაგირება, მაგრამ საკითხი არ შეცვლა და პრეზიდენტი კვლავ აგრძელებდა კონსტიტუციის უხეშ დარღვევას. Ამ შემთხვევაში ჩვენი მიზანი გახლავთ ის, რომ კონსტიტუცია იყოს დაცული, პრეზიდენტი იყოს, ასე ვთქვათ, საკონსტიტუციო ჩარჩოებში მოქმედებდეს და ამავდროულად კონსტიტუციის პერმანენტული დარღვევა საბოლოო ჯამში ქვეყანას მიიყვანს ქაოსისაკენ, ორხელისუფლებიანობის წარმოშობისკენ და სხვა მრავალი ძალიან ძიმე და მანკიერი პროცესების განვითარებისკენ. ამიტომ ყველა ქვეყანა მაქსიმალურად ცდილობს, რომ მითუმეტეს ევროპული ქვეყნები, რომ კანონი და კონსტიტუცია იყოს ყველა მხრიდან კაფიო და ნათლად დაცული. ჩვენი მიზანი სწორედ ეს გახლავთ. ამისათვის ჩვენ, რა თქმა უნდა, ვიყენებთ მხოლოდ და მხოლოდ ლეგიტიმურ სამართლებრივ გზას. სამართლებრივი გზაც გახლავთ სწორედ ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლო არის ის უზენაესი ორგანო, რომელმაც ეს დასკვნა უნდა გამოიტანოს. დაარღვია პრეზიდენტმა კონსტიტუცია თუ არა? Ამ დასკვნის გამოტანის ერთადერთი საშუალება არის იმპიჩმენტის გზით წასვლა. Ისე რომ ჩვენთვის ამ
Pela Pershim, Tavariaris, Soredro, Mohdes, Ai Am, sa Constituția sa Samartus Mier, Am Gadat Scotilevis Gamutana. Tanar Ceniari, politicul contexti, Romlis Garșemuta, Cehlad Ghes, opozițiaris, Atasgoar, Vajroba, Sada, speculația și ceartul. Politicul speculației, Bida Vajroba, Axenet, da. Tava de opoziția sa obrops, da ușat mesame dalaze, lelo stilops mesame centres șeknas. Tundat vajroba rom gavik se noti titra sa obari ai maze rom titon arșie vidnen, kenčis hris dros sklomata darbas și de șesaba miseta. Mași rodesat ertmanet arendobian rast hoven amom cevos magalet orieta soțda otritlis arčenebze. Rogor picrobt, ramdena cedzleben, zogadat raime sahis centris șeknas da gaertianebas tundats saarchenot. Icit ra ari ro gaertianeba ar gaertianeba es aris ragatsa chamuqalibebuli ukve politikuri ideologiis politikuri khedvis materializatsia. Ekhla am politikur spektrs ro uqurebt kho მათ არ გააჩნიათ ჩამოყალიბებული ხედვა საქართველოსთან დაკავშირებით. Ერთადერთი ხედვა მათ რაც გააჩნიათ, რომ სიტუაციურად თუ სადმე რამე მოხდება, იქნებ ბოროტად გამოიყენონ ქვეყნის წინააღმდეგ, ხო? საზოგადოება ხედავს უკვე არჩევს ამას საზოგადოება, რომ ეს ძახილი ოპოზიციისა, რომ ქართველი ხალხი იმსახურებს, მაგრამ და ასე შემდეგ ნათლად მიანიშნებს იმაზე, რომ არიან ჩვეულებრივი სპეკულიანტები და მავნებლები საქართველოსათვის ამ სტატუსის მინიჭება არ მინიჭების საკითხში. აქედან გამომდინარე უკვე მესამე ცენტრის ჩამოყალიბებაც არის აი ესეთი სპეკულაციის შედეგი, რომელიც კარგავს ხიბს ვერც ერთმა ოპოზიციურმა პარტიამ ვერ მოახერხა, რომ დაბეჯითებით ეთქვა ხელისუფლებასთან ერთად. შეიძლება უკმაყოფილო იყო, შედი ხედვა უფრო შორს მიდიოდეს რაღაც გარკვეული საკითხების მიმართებაში, მაგრამ იმის გამო, რომ გულწრფელად გინდა, რომ ეს სტატუსი მიიღოს ქვეყანამ, დაუჭირო ხელისუფლებას. ვიმეორებ, მხარი მიუხედავად იმისა, რომ რაღაც საკითხებში შეიძლება შენ განსხვავებული ხედვა ქონდეს. Ვერ იჩენენ ამ სოლიდარობას, იმიტომ ვერ მალავენ მათ ძირითად, ასე ვთქვათ, სურვილს, რომ არ მიიღოს ქვეყანამ ეს სტატუსი, რომ მოხდეს რაღაცნაირად არეულობა. იმიტომ წარმოიდგინეთ, ნახეთ რამდენ მდგომარეობაში არიან, თვითონ ხო დაქსაქსულები არიან. ამ დროს ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა არის, მშვიდობა არის, ბიუჯეტი იზრდება, სოციალური პროგრამების, ასე ვთქვათ, უფრო ფართოდ გაშლა ხდება, ხელფასები იზრდება საზოგადოებაში და ასე შემდეგ. და ეხლა ამ ფონზე კიდე ქვეყანა სტატუს მთავრობა თავისი პოლიტიკით სტატუსაც იღებს, რა თქმა უნდა, მათთვის ეს ყოლად მიუღებელია. რაც შეეხება მესამე ცენტრის შექმნას, აქ ერთს დავამატებ, რომ ნაციონალური მოძრაობის ნარჩენებთან გაერთიანებით მესამე ცენტრი არ იქნება. ეს second hand-ი არის, ან ასე ვთქვათ, რა ქვია კიდე იმას, ჩამოფასებული საქონელების სავაჭრო ორგანიზაცია. გასაგებია თქვენი პოზიცია. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. თქვენ უსმენდით ირაკლი ქადაგიშვილს. იქნება ეს რეალურად. საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტის თავმჯდომარე.